Coronavirusi upro sasishia mama katsebshi vidre kalebshi es aris akhali kuleva romelis unama natural communications is in ironobian kulevas romelis londonis sa universiteto college da cape townis universiteti specialistebman gamoiqves 3 milioni inficirebis da registrebul shemtkhovebis sheistavles misoplios 46 kveqanashi yanvidan moqolebuli vidre iunisamde daasqnes rom shansi reanimatsiisa Mama კაცების მოხვედრისა, ანუ COVID გართულებებისა არის სამჯერ მაღალი ვიდრე ქალებში, ისევე როგორც სიკვდილიანობა, თუმცა დასკვნაში ცალსახაწერია, რომ ინფიცირების შემთხვევები თითქმის ტოლია ქალებში და მამაკაცებში, საუბარია მხოლოდ COVID გართულებაზე და ლეტალობაზე. კვლევა საინტერესოა და ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ, თუმცა იმ პირობებში, რომ ამ ვირუსზე მისი მეტნაკლებად ადაპტირებული კლინიკური მართვისა გარდა სხვა განსაკუთრებული ახალი არც არაფერი ვიცით რამდენიმე მეტნაკლებად შემამსუბუქებელი პრეპარატის და გზაში მყოფი დამაიმედებელი ეფექტური ვაქცინის გარდა სიფრთხილე არც კაცებს გვაწყენს და არც ქალებს თან არც არაფერია იმაზე ეფექტური ვიდრე მამაპაპური პირბადე და ასეა რეალობა Turketma saboloed uari tkva rusetis covid vaktsinis shezenaze is ar sheesabaveba standardebs laboratoriuli praktikis gatvalistsinebit atskhadebs turketis jandatsvis ministri pakretin koja rusetma ver shezlo ამ ვალდებულების შესრულება და სტანდარტების დაკმაყოფილება. Ამიტომ ამ ვაქცინის ვერც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ ხდება გამოყენება და ცხადია ვერ იყენებენ მსოფლიოს სხვა ქვეყნებიც. Ის ვერ მიიღებს დასტურს მსოფლიოში და შესაბამისად არც ჩვენ ვაპირებთ მის შეძენასო. Მოგვიანებით თურქეთის ჯანდაცვის სამინისტროს მოუწია ამ განცხადების კორექტირება, ეთქობა ალახზე მაღლები ჩაერთნენ და დაინტერესდებით რუსული სპუტნიკ ვით ანუ ვაქცინით იმ შემთხვევაში თუ ის ტოქსიკურ ლაბორატორიულ გამოცდას გაევლისო და მანამდე გაჩნდა ინფორმაციები რომ თურქეთმა დაუკვეთა ჩინეთის კომპანია Sinovac BioNTech-ს ვაქცინა ეს ცნობილი ჩინური ვაქცინა და ასევე ცდილობს 25 მილიონი დოზა ვაქცინა მიიღოს ამერიკული Pfizer-ის და გერმანული BioNTech-ისგან რუსეთი სტანდარტულად პასუხობს ბრალდებებს Sputnik V-ზე ანუ თავის სამამულო ვაქცინაზე რომ საქმე გვაქვს მაინც არაკეთილ სინდისიერ კონკურენციასთან და პოლიტიკურ ამბიციებთან. Შეერთებულ შტატებში კი COVID ინფიცირებულთა მატებასთან ერთად მატულობს ფედერალური სამსახურების პრეტენზიები ინტერნეტ პროვაიდერების, სოციალური ქსელების, მეპატრონე კომპანიების მიმართ. Არც საძიებო სისტემებს აკლებენ ყურადღებას და გემახსოვრებად, რომელიც ავალდებულებს კომპანიას მოახდინოს Google-ის მიმართ სარჩელი ექსკლუზიური სარეკლამო კონტრაქტების და ინტერნეტ ბაზარზე დომინანტური პოზიციის გადახედვა. Თვათ ამერიკის იუსტიციის მინისტრის მოადგილე გამოვიდა პრეტენზიებით, რომელმაც თქვა, რომ Google არის ინტერნეტის კარიბჭეები, რომელიც უკიდურესად ბოროტად იყენებს თავის მდგომარეობას ბაზარზე და სრულად ზღუდავს კონკურენციას. Google-მა მშვიდად უპასუხა, რომ ამერიკის იუსტიციის სამინისტროს მოსაზრებები არის ღრმად მცდარი და ელის სასამართლო განხილვებს იმ ფონზე. Რომ ამ სარჩელს 11 შტატის პროკურორები შეუერთდნენ Google-ის წინააღმდეგ. Რაც შეეხება Facebook-ს და Instagram-ს, ეს მხოლოდ ორი დღის ამბავია და აქ ტრადიციულად ჩივის FTC, ისევ, ანუ ვაჭრობის ფედერალური კომისია და მის სარჩელს 48 შტატის პროკურორი შეუერთდა, აქაც დომინანტური მდგომარეობა და მისი ბოროტად გამოყენება რაც იწვევს კონკურენტების სულად გაქრობას ბაზრიდანო. ამაზე არ ჩერდებიან ფედერალური სამსახურები და პროკურორები და სთავაზობენ სასამართლოს, რომ მოხდეს Facebook-ის მიერ Instagram-ის და WhatsApp-ის ნასყიდობის გადახედვა და ამ აქტივებმა დამოუკიდებელი, არა ურთიერთ დამოკიდებული სქემით გააგრძელონ საქმე. Facebook-ი სწრაფად გამოეხმაურა საჯარო სარჩელს და კომპანიის ვიცე-პრეზიდენტი აცხადებს, რომ ეს არის მცდელობა ისტორიის გადაწერისა, რადგან Facebook-მა ყოველჯერზე WhatsApp-ი იყო თუ Instagram-ის შეძენის გარიგება, უკლებლივ ყველა ამ გარიგების წინ აიღო ყველა რეგულატორის დასტური, იქნებოდა ეს შეერთებული შტატები თუ ევროპა. ბარემა ქვე მოყვებით JP Morgan-ის ერთი განცხადება იყო საჭირო რომ გუშინწინდელი ამბავი შეცვლილიყო და Tesla-ს აქციები მის მეპატრონეს ქონებასთან ერთად დრამატულად შემცირებულიყო Tesla-ს აქციები გადაფასებული ანუ ზედმეტად მაღალ ფაშიაო განაცხადა მსოფლიოში ერთ-ერთმა წამყვანმა ბანკმა და ბაზარმაც მყისიერად მისცა რეაგირება 7%-ით იყო Tesla-ს აქციების ფასმა და ეს
9 მილიარდი დოლარი დაუჯდა ილონ მასკს, მინუს 9 მილიარდი, ანუ შეფასებით და კვლავ მესამე ადგილზე არის მსოფლიოს უმდიდრესებში, ეგ არაფერი თქვენ მაგაზეზე მეტად არ იდარდოთ. Და შესაბამისად, უბრალოდ აქვე დაგანახეთ ერთი საჯარო განცხადება, როგორ მოქმედებს კომპანიის, საჯარო კომპანიის კაპიტალიზაციაზე. Ხო, კიდევ ერთი ძალიან საინტერესო პუბლიკაცია, არ არსებობს უარ მოგიყვეთ, შვეიცარული გაზეთი ლეტემს აქვეყნებს ჟურნალისტ ფაბიენ გუენის კვლევას. ერთგვარ ცოტა რიტორიკულ საკითხზე, ამცირებს თუ არა პირბადე სტარება ინფიცირების საერთო მაჩვენებელს და კორონავირუსის გავრცელებას. თითქმის მტკიცებით ფორმაში აცხადებენ, რომ მკაცრი შეზღუდავი ღონისძიებების თამდევი პირბადი საყოველთაო დარება დაახლოებით და საშუალოდ 47%-ით ამცირებს ინფიცირების მაჩვენებელს და ეს საშუალო მაჩვენებელია იმ ფონზე, რომ ეკონომისტებმა დაკვირვებისთვის გერმანია გამოიყენეს და კონკრეტულად ის რეგიონები და მუნიციპალიტეტები შეადარეს, სადაც ერთის მხრივ ტარდება მშენებლობის ღონისძიებები და მეორის მხრივ არის მკაცრი კონტროლი მოსახლეობის ქცევაზე და პირბადის ტარებაზე მოქალაქეების მხრიდან. იენას მაგალითზე მოხდა დაკვირვება, გარდა საუნივერსიტეტო ქალაქისა, იენა ტიურინგის სიდიდით მეორე ქალაქია, სწორედ აქ და რეგიონის სხვა ქალაქებზე, რეგიონებზე დაყნობით მოხდა 15-დან მათი დაკვირვებით 75%-ამდე მცირდება ინფიცირებულთა რიცხვი და ეს დაკვირვება ხდებოდა 20 დღის განმავლობაში და სწორედ აქედან გამოიყვანეს ეკონომისტებმა ეს თქვათ შეწონილი 47%. რამდენიმე თვეა ვამბობთ, რომ არაფერი გარდა იმისა, რომ ხელშესახები ეფექტური შედეგები ბუნებაში არც არ არსებობს კორონავირუსის წინააღმდეგ, პირბადეს და ხელპირის ხშირი დამუშავების გარდა ყველაზე ეფექტურ საშუალებებად მაინც ეს ორი რჩება, დისტანციის დაცვასთან ერთად ეს მესამე აუცილებლად. ეს საშუალო 47 და გინდათ ამ კვლევის ყველაზე საოცარი შედეგი მინდა გაგიზიაროთ, მაინც გახლავთ ის, რომ ეს შეწონილი 47 მათ შორის გამოყვანილია გეტყვით საიდან. დანიელმა და გერმანელმა ეკონომისტების კვლევამ აჩვენა ცალსახად, რომ 90%-ით ხდება შემცირება ვირუსის გავრცელებისა სწორედ მათში, ვინც მუდმივად ატარებს პირბადეს და ეს 90%-იანი შემცირება მოდის სწორედ 60 წელს ზემო დასაკობრივ კატეგორიაში. ანუ ცალსახად არის დადასტურებული, რომ ისინი, ვინც ატარებენ მუდმივად პირბადეს, იქ რადიკალური შემცირება ხდება ვირუსით დაინფიცირებისა. ხო და რისი თქმა მინდა, ისედაც გავითქვით სახელი მსოფლიოში ინფიცირების უმაღლესი მაჩვენებლებით 100,000 მოსახლეზე ნომერ პირველი ვართ, აგერ ევროპა კი არა, პლანეტა გავაოცეთ ამ ერთმა ციდა ქვეყანამ ამ მაჩვენებლებით. ხო და ვიდრე მართლა 100,000 არ დავჩენილ ვართ, ვატაროთ ყველგან ეს პირბადე, რომელსაც როგორც კი თქვენთან ეს საუბრებს ვასრულებთ ეთერში, მათ შორის ამ სტუდიაში ვიკეთებთ მეც და ანას და მთელი ჩვენი ტექნიკური ჯგუფი ოპერატორებიდან დაწყებული, დარწმუნებული ვარ, საეთეროს კი სულ პირბადით არიან მთელი გუნდი. კორონავირუსის მკურნალობა და მომავალი ვაქცინაც, ერთი დეტალი მინდა კიდე გითხრათ, ხო, მკურნალობა კორონავირუსით და მომავალი ვაქცინაც ზოგადად არ არის იაფის ამოვნება და ეს არ დაждდება იაფი, არ დაგიждდებათ იაფი არც თქვენ და ეს არ უждდება იაფი სახელმწიფოს, რომელიც ცალკეულ ხარჯებს უფარავს პაციენტებს საქართველოსშიც და მთელ მსოფლიოში. რაც შეეხება ნიუტ სახელად პირბადე, გარდა იმისა, რომ კორონას წინააღმდეგ ეს არის ყველაზე უებარი საშუალება, დადასტურებულია და მეც გეუბნებით როგორც ეკონომისტი და ადამიანი, ვისაც ციფრებთან და რიცხვებთან აქვს საქმე მუდმივად, გარდა ეფექტურობისა ეს არის ყველაზე იაფი საშუალება, რომ არათუ არ დაინფიცირდეთ, არამედ ჯვარი გეწეროთ და არ გადაზდოთ არც არავის სხვას და გადავრჩეთ ყველა. აი ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით მე ძალიან საშიშ ტენდენციებს ხედავ საზოგადოებაში არასწორი მიმართულებით კორონავირუსთან ადაპტირების და მიღმა იმისა, რომ პოლიტიკურ პროცესებს გავაწირინეთ მოსახლეობის ჯანმრთელობა. ეხლა ზემოდან ვამატებთ ჩემ გუებლობას, რომ დღეში 40 გარდაცვლილი ან 4000 ინფიცირებული ვითომ არაფერს ნიშნავს. ნიშნავს და ეს ძალიან ბევრია. კორონავირუსთან თანაცხოვრება ნიშნავს ორს უკაცრავად. შემდეგი სამი თვის განმავლობაში მინიმუმ 3 წესის დაცვას, ეს არის ხელპირის ხშირი დაბანვას, სასურველია საპნით, პირბადე და დისტანცია. დისტანცია შეგიძლიათ დაარქვათ სოციალური, გნებავთ დაარქვით ფიზიკური, გემოვნებაზეა მთავარი ამ დისტანციის
თავი ამ დისტანციის დაცვა, თორემ გავრჩებით. ჩამოგრეული შენობის ამარა და გრენლანდიით ხელში გარეთ, როგორც ელდარ შენგელაიას უკვდავ ცისფერმთებშია. საქმიანდილაში ბევრჯერ შეგვიქცევია თავი კომპანია Boston Dynamics-ის ვიდეოები და ამის მიზეზიც მარტივია, ამერიკული სტარტაპი რობოტების შექმნით არის დაკავებული, რაც ყოველთვის და გამორჩეულად აინტერესებს ჩვენ საქმიან მაყურებელს. ხოდა სიახლეც გვაქვს, სამხრეთ კორეული გიგანტი ავტოკონცერნი Hyundai შეუთანხმდა Boston Dynamics და მასში 1 მილიარდ დოლარს გადაიხდის. ერთსაც გაგახსენებთ, რომ იაპონური SoftBank-ი არის Boston Dynamics-ის მფლობელი და როგორც ამბობენ, აი ამ საოცარი, მაგრამ არარენტაბელური რობოტების მწარმოებელი კომპანიის მფლობელი. Სწორედ მასთან, მისგან, SoftBank-ისგან გადმოიბარებს Boston Dynamics კორეელები და Hyundai მასში 921 მილიონ დოლარს გადაიხდის. Просто Гушин შედგა Hyundai-ის დირექტორთა საბჭოს სხდომა, Гушин უნდა დასრულებულიყო და გადაწყვეტილება უნდა მიღებულიყო დადასტურებაზე ამ გარიგებისა. ნახევარს, რასაც Hyundai-ის რელიზს გადავხედეთ, დაფარავს Hyundai მოტორი, ხოლო მისი შვილობილი კომპანიები Hyundai Mobis Cos ჩათვლით და ფინანსებენ დარჩენილ 9 მილიარდს გარიგების ღირებულებისა. ადრე BMG წერდა Economic Daily-ზე დაყნობით, რომ Hyundai გლობალურად აპირებდა რობოტექნიკის მიმართულებით თითქმის მილიარდ ნახევრის ინვესტირებას 900 დოლარში, თორემ კორეულ ვონებში ეს თანხა ტრილიონ ნახევარს აღემატება და საერთოდ Eisun Chung-ის კომენტარის მახსენდება, ეს ვიცე-პრეზიდენტი გახლავთ Hyundai Motors-ის, ეს ნამდვილად Forbes-ში ამოვიკითხე, რომ რობოტების წარმოებაზე მოდის კონცერნის ბიზნესის მოდელიც და მომავალიც, რომელიც საერთო წარმოების დაახლოებით 20% იქნება სამხრეთ კორეულ ავტო გიგანტში. კარგი, შემდეგი თემა IMBD-ის რეიტინგია, იგი 20-20-ის ტოპად სერიალს უკვე აქვეყნებს. ათეულში სწორედ ის სერიალები შედის, რომლებიც ყველაზე ხშირად იყო პოპულარული IMDb-ის მომხმარებლებს შორის. მიმდინარე წელს რეიტინგი შეადგინეს ვიზიტორების რაოდენობის მიხედვით, როგორც ვებიდან, ასევე მობილური ჩესული მომხმარებლების მიხედვით და უნიკალური ვიზიტორების რაოდენობა თვეში 200 მილიონს აჭარბებდა. ტოპ ათეული 20-20-ის, რა ესე გამოიყურება, The Boys, ბიჭები, აღნიშნული ინტერესელი არის ნახვებმა, რეკორდი სექტემბრის დასაწყისშივე მოხსნა, მაშინ როდესაც მისი მეორე სეზონი გამოვიდა. 2020 წელზე, რომ არ ვისაუბროთ, ეს სერიალი IMDb-ის ყველაზე ნახვადი სერიალების 20-ში მოხშევიდა. ბიჭების პირველი სეზონის პრემიერა 2019 წელს შედგა. Money Heist, ქაღალდის სახლის მეოთხე სეზონმა რეიტინგები მოხსნა, ასევე IMDb-ზე 6 კვირის განმავლობაში ტოპ ათეულის სათავეში იყო ნახვებით. აღნიშნული სერიალი საკმაოდ პოპულარულია საქართველოში, ეს ესპანური კრიმინალური დრამაა. Dark, ქვესკნელი, ბნელი, რამდენიმე დასათაურებაა ქართულად, 2020 წელსაც ააგრძელებს Dark აღმასვლას. გერმანული ინტერესელი არის მესამე და ბოლო სეზონება, მაყურებლისთვის ერთგვარი აჟიოტაჟიც გამოიწვია. Ozark-ი, ეს ამერიკული სერიალის მესამე სეზონის საკმაოდ დიდი გამოხმაურებით და მოულოდნელობით დასრულდა და ტელესერიალის მომდევნო სეზონის გამოსვლა 2021-ში იგეგმება. მოსალოდნელია ასევე აქაც 14 ეპიზოდის წარდგენა. Mandalorian-ი, The Mandalorian, მიმდინარე წელს ეს სერიალი ალბათ ყველაზე პოპულარული იყო, რომლის მეორე სეზონმაც მაყურებლების მხრიდან დიდი დაინტერესება გამოიწვია. ჯერჯერობით უცნობია, როდის იქნება მესამე სეზონის პრემიერა. მეექვსეზე ლაზიერის გამბიტია The Queen's Gambit. ამ სერიალმა Netflix-ზე უდიდეს წარმატებას მიაღწია. მინისერიალია, რომელიც ჭადრაკის თამაშზეა და გამოიწვია ის, რომ სოფლიოში ჭადრაკის მიმართ დაინტერესება საკმაოდ გაზრდილია. აკადემია Umbrella, The Umbrella Academy, ეს სერიალი არის კომიქსების წიგნზე დაყრდნობით შექმნილი. სერიალის მეორე სეზონს უყურებდა ამ წლის განმავლობაში მილიონობით მაყურებელი, ხოლო როდის იქნება მესამე სეზონი, სხვა შორის ინფორმაცია ჯერ არ არის. ველური დასავლეთის სამყარო, Westworld-ზე,
ამერიკული მისტიკური ჟანრის ვესტერნი, რომელიც კვლავ დაუბრუნდა ტოპათეულს წლევანდელი წლის და წინა სეზონებზეც მუდმივად ყველაზე ყურებადი სერიალების სიაში ხვდებოდა. ეს მიმდინარე წელს HBO-მ განაახლა მეოთხე სეზონის სერიები, თუმცა უცნობია, როდის შედგება მისი პრემიერა. ხედვარი, The Witcher, ეს სერიალი პოლონურ-ამერიკული სათავგადასავლო ფენტეზია, მაყურებელი ახალ სერიებს, როგორც მოსალოდნელია, 2021 წელს იხილავს და გვირგვინი ეს Crown არის ისტორიული დრამა, რომელიც დედოფალ ელიზაბეთ მეორის ცხოვრებას ეძღვნება, მოიცავს ასევე მარგარეტ ტეტჩერის მმართველობის პერიოდსაც. და მოკლედ საკმაოდ საინტერესოა, ჩაუჯექით მინიმუმ 2-3 თვე წინ გაქვთ, რომ ახალი თუ ძველი გამოტოვებული სერიალები სრულად ნახოთ, ვიდრე გადაივლის შეზღუდვები და იმედია ამასობაში თავად კორონავირუსისგან გამოწვეული პანდემიაც უკან დაიხევს, რომლის დროსაც შედარებით სახში ჩამჯდარი საქმიანებისთვის, თუ კი რაიმე გახდა გამაღიზიანებელი სიტყვა ამ ბოლო დროს, არის შემო ონლაინ და ხო, ზუმი, ხო, ესე ჩვენი ყოველდღიურობის განუყოფელი რეალობა გახდა, მიუხედავად იმისა, რომ ზუმის მესვეურებს თავად მის დამფუძნებელ სერგიოას სულ მარცხენა და ზოგჯერ მარჯვენა ფეხზეც კიდია ჩვენი გაღიზიანება ზუმით. იმდენად მოიმატა ზუმის და სხვა დისტანციური საშუალებების მოხმარებამ და ცხადია ასევე მათი კომპანიების აქციების ფასმაც, ხო, და ზუსტად ასევე ფიქრობს Yahoo Finance, რომ 2020 წლის კომპანიად ზუმი დაასახელა. ზუმი 2020 წლის აპლიკაციაა, რომელიც ახალ ზმნადაც კი იქცა. ზმნა ზუმინგმა, სკაიპინგი ჩაანაცვლა პანდემიის გამო, დედამიწის მოსახლეობა ვირტუალურ სამყაროში სრულადაც გადმოინაცვლა და ზუმი კი ამ კუთხით ჩვენი ყოველდღიურობის და ცხოვრების მთავარ შემადგენელ ნაწილად იქცა. ბოლო კვარტალში ზუმმა წინა წელთან შედარებით 367%-იანი ზრდა განიცადა, გაზრდილია კომპანიის აქციები, აი მაგალითად მაშინ, როდესაც იანვარში კომპანიის აქცია $72 ღირდა, 4 დეკემბრის მონაცემებით $410 ღირს ზუმის ერთი აქცია. შედარებით თავად გააკეთეთ, ის ზუმი 2019 წელს აპრილში გახდა საჯარო კომპანია ისეთ ტექ იუნიკორნებთან ერთად, როგორიც არის Uber-ი, Pinterest-ი, Lyft-ი. თავდაპირველად აპლიკაცია არ იყო ყველა მოხმარებლებზე გათვლილი, ეს საწარმოებისთვის შეიქმნა, რომელთაც ვიდეო კომუნიკაციის პლატფორმა ვირტუალური შეხვედრებისთვის ჭირდებოდა, თუმცა პანდემიამ სრულად შეცვალა ეს რეალობა და აგერ სად არის ამბავი. მოკლედ, კინოთეატრში ფილმის ყურება ჩვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია და როგორც კინოკრიტიკოსები ამბობენ, ფილმის კინოთეატრში ნახვის მთავარი ხიბლი მაინც ემოციის გაზიარებაა, დიდი ეკრანის პირისპირ უცხო ადამიანებთან ერთად ფილმის გმირების თავგადასავლების განცდა არის, თუმცა ეს ყველაფერი COVID-მა და პანდემიამ დროებით წაგვართვა და ინდუსტრიის წარმომადგენლები მომავალსაც სიფრთხილით და შიშით უყურებენ. ამბობენ, რომ ჰოლივუდი ჩამოიშალა, ხოლო მომავალში კინოთეატრებს სტრიმინგ სერვისები ჩაანაცვლებს. რა ხდება დღეს მსოფლიოში კინოინდუსტრიის მიმართულებით? მოდი მარიამ ადამიანის სიუჟეტი ვნახოთ. კინოთეატრში ფილმის ყურება ჩვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია და როგორც კინოკრიტიკოსები ამბობენ, ფილმის კინოთეატრში ნახვის მთავარი ხიბლი ემოციების გაზიარებაა. COVID-19-მა კი სწორედ ეს შესაძლებლობა წაგორთვა ადამიანებს, რადგან პანდემიის გამო დაიხურა კინოთეატრები. თუმცა გასათვალისწინებელია ისიც, რომ კორონავირუსის გამოჩენამდეც არსებობდა კომპანიები, მათ შორის Netflix-ი, Hulu, Amazon Prime-ი და ასე შემდეგ, რომლებიც კინოთეატრებს წარმატებით უწევდნენ კონკურენციას. თუმცა პანდემიამ კინოთეატრების დახურვასთან ერთად უარყოფითი გავლენა მის ალტერნატივებზეც ქონია. შეჩერდა ფილმებისა და სერიალების დიდი ნაწილის გადაღებები. პრობლემური გახდა სიუჟეტების ადაპტირება შექმნილ სიტუაციებთან. ინდუსტრიაში ჩართული ადამიანები ვარაუდობენ, რომ კინო მომდევნო წლამდე ჩვეულ რეჟიმში ვერ დაბრუნდება. კომპანიებმა და სტუდიებმა პრემიერები სტრიმინგ სერვისებზე გადაიტანეს და მათ შორის არის Warner Brothers, რომელმაც თანამშრომლობა HBO Max-თან დაიწყო და დისტანციურად ონლაინ რეჟიმში გეგმავს მუშაობის გაგრძელებას მომდევნო წლამდე. ასე რომ ჰოლივუდი იმედია დროებით, მაგრამ ფაქტია, რომ ჩამოიშალა, თუმცა ექსპერტები არც იმას გამორიცხავენ, რომ ეს ინდუსტრია კორონავირუსის დასრულების შემდეგ შეიცვალოს სამუდამოდ, რაც იმას ნიშნავს, რომ მომავალში შესაძლოა სტრიმინგ სერვისმა კინოთეატრები ჩაანაცვლოს. კინოინდუსტრია ერთ-ერთი მაღალშემოსავლიანი სფეროა. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ კინოინდუსტრია ერთ-ერთი მაღალშემოსავლიანი სფეროა. ბრიტანული კინო და სატელევიზიო ბაზარი ყოველდღიურად 60 მილიონ ფუნტს გამოიმუშავებენ. ჰოლივუდი 2 მილიონ სამუშაო ადგილსა და 400,000 ამერიკულ ბიზნეს კომპანიას მოიცავს. გასულ წელს მსოფლიოში კინოინდუსტრიამ $116 ტრილიონი გამოიმუშავა. შესაბამისად, მაყურებელი
მშობლის ძლიერი ინტერესით, რომ უგულებელყოთ პანდემიის გავლენა კინო და ტელეინდუსტრიებზე მილიონობით დასაქმებულ ადამიანს აზარალებს. კორონავირუსის გავრცელების საწყის ეტაპზე უკვე ივარაუდებოდა, რომ პანდემიის შედეგად კინოინდუსტრია $5 trillion დაკარგავდა. კინოთეატრების დიდი ნაწილი ისევ დაკეტილი რჩება. მათ რიცხვს ქართული კომპანიების მიეკუთვნება. იზრდება იმ ფილმების რაოდენობა, რომელთა გამოშვების თარიღიც გადაიდო და თითქმის ყველა მაღალბიუჯეტიანი ფილმის პრემიერა 2021 წლისთვისაა დაგეგმილი. ყველაფერი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. გამოიწერეთ BMG. Subscribe.